გეცნობათ ეს ტესტა. Salvador Dalis, Taro. Მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Ჩვენ ვიმყოფებით Taro-ს არხზე და თქვენთვის გაიშლება Salvador Dalis Taro. Ასე თემაზე, რას ფიქრობს თქვენზე? Რა აქვს გულში თქვენს მიმართ? Რას გისურვებთ ეს ადამიანი? Რას გისურვებთ? Როგორ უყვარხართ? Რა გრძნობებით არის თქვენს მიმართ? Მე არ ვაკონკრეტებ ქალია, კაცია თუ ვინ არის. Კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენს მიმართ ასე თუ ისეა განწყობილი. Მოდით ვნახოთ ახლა. ჩაიფიქრეთ, კონცენტრირდით დასტისკენ. Მოხერხებულად მოკალათით თქვენს სავარძლებში და დავიწყოთ. Ეკითხებით Salvador Dalis კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელსაც რაღაცნაირად ინტუიციად ინტუიციით ფიქრობთ რომ და გრძნობთ რომ ეს ადამიანი თქვენს მიმართ ვერ არის რაღაც ისე კარგად პოზიტიურად განწყობილი, როგორც უნდა იყოს დაუშვათ სხვა პოზიტიური ადამიანი, ხო, კეთილგანწყობილი. Აი, კეთილგანწყობილი არ არის გესმით თქვენთვის და თქვენს მიმართ. Აი, თქვენ გაინტერესებთ ახლა რამდენად ტოქსიური ენერგიები მოდის მისგან, ხო? Მოდით ჩამოვყალიბდეთ ასეთნაირად, ესე იგი, რამდენად ტოქსიური ენერგიები მოდის მისგან, ხო? Აი, რა საინტერესოა. Ადრინდელი თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. Თქვენი და აი ამ რაღაცა ვიღაც უბრალოდ ვიღაც ტოქსიური ადამიანი, რომელსაც ჩვენ ასე აღვიქვამთ ეხლა ამ ეტაპზე. Ადამიანი, რომელიც დუმს, მაგრამ ამავე დროს დაინტერესებულია თქვენი ბედით. Როგორ იქნებით, რანაირად იქნებით, ცოცხალი ხართ თუ მკვდარი, ამითიც დაინტერესებულია და შეიძლება ითქვას თქვენი ცუდად ყოფნა სადღაც გაეხარდება კიდევაც. Შეიძლება იტირო, შეიძლება გამწარდეს, მაგრამ თქვენი ცუდად ყოფნა სადღაც გაეხარდება, იმიტომ რომ მას მოეშვება ეს საფიქრალი, მოეხსნება ეს საფიქრალი, რომ სადღაც მასზე უკეთესი ადამიანია, რომ ის ვერ შეგწვდათ თქვენ, თქვენს ადამიანობას ვერ მიწვდა, ასე ვთქვათ. Და მთელი ცხოვრება აი ასე გაატარა. Ნახეთ, საუბრობთ და ნახეთ რა ამოვიდა. Ეს ადამიანი არის დემონით შეპყრობილი, შავი ძალებით შეპყრობილი ადამიანი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს ყოველ ნაბიჯს აკონტროლებს, თუნდაც სიზმრით, თუნდაც ფიქრებით. დღე არ არსებობს, რომ თქვენზე არ იფიქროს. დღე არ არსებობს, რომ არ დაინტერესდეს თქვენით. Შეიძლება სოციალურ ქსელში შემოწურეს და დაგიწყოთ ზებნა, ან და ვიღაცების საშუალებით თქვენზე იგებდეს რაღაცებს, მოკლედ რა. დაინტერესებულია თქვენით ეს კონკრეტული პიროვნება. კიდევ გეუბნებით, არ ვაკონკრეტებ ქალია თუ კაცია. Შეიძლება თქვენ ახლა მისმენდეთ მამაკაცი, შეიძლება მისმენდეს ქალბატონი და ვნახოთ აბა პიროვნება, რომელიც თქვენს მიმართ ცოტა არ იყოს ტოქსიურ ენერგიებს გზავნის და ეს სხვათაშორის აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე, თქვენს წარმატებაზე და ამას თქვენ გრძნობთ. Ამას თქვენ გრძნობთ, რომ ვიღაცა თითქოს აი რაღაცნაირად ზემოქმედებს თქვენზე. ეს მაგია არ არის. მაგია ჩვენშივია, გესმით? ამას არ სჭირდება არავითარი მაგია და ვიღაცა მჩხიბავის ჩარევა. ეს არის ძალიან ბუნებრივი რაღაცა, ვინაიდან ჩვენი ფიქრებით შეგვიძლია დავაზიანოთ ვიღაცის ცხოვრება, ვიღაცის ჯანმრთელობა. ამიტომ ჩემოკარგებო, ყოველთვის კარგი უსურვეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ თქვენ გეყოლებათ შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები და თითოეული თქვენი ცუდი ავი გაფიქრება, ხო, თქვენს კარმას დააბინძურებს. ეს გადავა თქვენს თაობებზე, თქვენ შვილებზე, თქვენ შვილიშვილებზე, თქვენ შვილთაშვილებზე. ამიტომ ყოველთვის ეცადეთ, რომ თქვენს მტერსაც კი უსურვოთ სიკეთე და განეწყოთ კარგად. თქვენი გული აივსეთ სიყვარულით. Მოდით ვნახოთ, რა ურთიერთობა ჰქონდათ კონკრეტულ პიროვნებასთან, რომელიც აი ეხლა ინტუიციურად გრძნობთ, რომ გითვალთვალებთ. ვნახოთ. არ გამოდის კონტაქტზე, არ გელაპარაკებათ, არ გელოცავთ დაბადების დღეს. ვნახოთ აბა, როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი აი ეხლა. როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი? აქ ამოვიდა
აკამოვიდა მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად გაუმაცხარი პიროვნება იცით, გაუმაცხარი და ცოტა არ იყოს სისხლის მსმელიც რაღაც გარკვეულწილად. Ზუსტად ის ადამიანი ამოვიდა, როგორც დავახასიათე. Თან უნდა ნაბიჯის გადმოთქმა, მაგრამ თან იხევს უკან. ფაქტიურად ამჯობინებს, რომ ერთ ადგილზე იყოს. ვნახოთ თქვენთან მიმართებაში, როგორც აღნიშნე, არის ძალიან ისეთი გულღვარძლი ადამიანი. Აი ნახეთ. ხუთიანის ხმლები, ენერგიების ხარჯვა. ეხლა ამ ეტაპზე ეს ადამიანი თავს კარგად ვერ გრძნობს და რაც უფრო კარგად ვერ გრძნობს თავს, კიდევ უფრო ავიხდება თქვენთან მიმართებაში. თითქოს როგორ არის იცით, მას სურს, რომ თქვენ იყოთ ცუდად, მას სურს, რომ თქვენ აღარ იყოთ ამ ქვეყნად გესმით და რა სურვილებსაც გიგზავნით, ხო, ზუსტად ის უბრუნდება მას ან მის შვილებს, ან მის შვილიშვილებს. ამიტომ კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ, რომ არასოდეს არ გაუგზავნოთ ადამიანებს თქვენი ცუდი აზრები. Არც მტერს და მით უმეტეს მოყვარეს არა. Ვნახოთ აბა, ეს ადამიანი ოდესმე გამოვა კონტაქტზე. მე ვფიქრობ, რომ არა, ეს ადამიანი კონტაქტზე არაპირებს გამოსვლას. ის არის ჩახშობილი, ჩახშული, ასე ვთქვათ, რაღაც აი ესეთი სიმბოლოთი გითხება, ხო? აი ეს ბოკალია ესეთი, ბოკალი. Შეიძლება სასმელიც უყვარდეს ამ ადამიანს. Და თასები, არის ნამდვილად სიყვარული, არის ნამდვილად გრძნობები, მაგრამ როგორია იცით, თითქოს არ გაუმართლა ამ გრძნობებში, თითქოს არ გაუმართლა ამ სიყვარულში და დაბოღმილია, უკიდურესად დაბოღმილია ეს ადამიანი, უკიდურესად. Შეიძლება ითქვას, რომ ის გადაიქცა მონსტრად თქვენთან მიმართებაში და ტოქსინებს აგზავნის თქვენთან. Ილოცეთ მისი კეთილდღეობისთვის, ილოცეთ მისი ჯანმრთელობისთვის. Ვნახოთ აბა, თქვენ თუ ის ამ სამყაროში რომელი გამარჯვებთ. Აქ გამარჯვებაზე, ნუ რა მაქვს ხედულობაში? ისევ და ისევ ჯანმრთელობა, ისევ და ისევ სიცოცხლე, ისევ და ისევ კეთილდღეობა, ხო? თქვენ თუ ის, ვნახოთ თქვენ აი აქ და ის. როგორ ჩანხართ მომავალში თქვენ თუ ის? კეთილდღეობასთან დაკავშირებით ვამბობ. თქვენ თუ ის. თითქოს გამარჯვებული ვერც ერთი ვერ გამოდიხართ, იმიტომ რომ ამ ურთიერთობაში იყავით ოდესღაც თქვენ. ეს არის გრძნობები, ეს არის სიყვარული. ეს არის გრძნობები და ეს არის სიყვარული შემოკარგებო. აბა ვნახოთ ერთი. Იყავით ორივე კაცო, თქვენც იყავით, ისიც იყოს, უბრალოდ შვიდობა ყოფილიყოს. აბა ვნახოთ. თქვენს მხარეს ამოდის აი ესეთი გზა, ნახეთ. თქვენს მხარეს ამოდის ესეთი გზა, გაციცკრონებული, გამოცდილებებით გამდიდრებული ადამიანი ხართ. და რაღაცა როგორი გზა ჩანს, იცი, უფრო მეტი მშვიდობიანი და თითქოს ხელთგიბღრიათ რაღაც ჯადოსნური კვერთხი, რომლითაც იკვლევთ გზას. Უფრო მეტი წარმატებისკენ, უფრო მეტი ჰარმონიისკენ და ეს მოდის ყველაფერი თქვენთვის სამყაროდან. მეტი დაცულობა გაქვთ თქვენ. აბა ვნახოთ მას, როგორ ხედავთ. საშიში პიროვნება, მინდა გითხრათ, საშიში პიროვნება და თქვენ უნდა გაიკეთოთ დაცვა თილისმების სახით. ან ტაძარში მიდით, დაგლოცოთ მოძღვარმა. Tu vinat metehist azarshi midit, rom tkveni qot datsuli ai am pirovnebisgan tsamosuli magiebisgan. Gesmit? Tore sheileba am adamianma es adamiani ise gazlierdes. Nu ratkma unda toksiuri mimartulebit, tore es siketit arari gazlierebuli. Es adamiani ari upro gametsadinebuli magiashi, tsqelashi da ai aset tsudi energiebis gagzavnashi, kho gesmit? Თუ გინდათ რომ დაბლოკოთ აი ეს ყველაფერი და არ მოექცეთ აი ამ მდგომარეობაში,
ar daga patarawot, ar dacha grot, gesmit, schorebași, es dacha grot, șeile baisa host quenit jam telopit, șeile baisa host quenit aromat eblopit, șeile baisa host quenit, asept cot utreși mixevit, gesmit, tu argindatrom, amadamien, ma zaliniset, ai ciudil și ikrima, sa tot argamocindeva. Magram șeile bat quenit, schorebași dage martot, tu argindat, aroceven guapt hileps hoesia. Tu argindat rom ეს ყველაფერი თქვენ დაგემართოთ, ამიტომ ჩაერთეთ ლოცვებში, გააძლიერეთ ლოცვები, გაიკეთეთ სამაჯურები, თილისმები, ჯვარი გაიკეთეთ, რა ვიცი, აი რაც შეგიძლიათ, რაც გაგიგიათ, ყველაფერი აიხონხლეთ ტანზე. Აგრეთვე ძალიან კარგი იქნება იერუსალიმიდან ჩამოტანილი იესო ქრისტეს საფლავზე ნადგომი ზეთი. Mama Gabrielis საფლავზე ნადგომი ზეთი, ესეც შეგიძლიათ წაიცხოთ ხოლმე შუბლზე, აი აქ Paris ebris adgilze, angunkerze, aichot, juris sahit, da se gahvidet kuchashi, da isi ar gahvidet sahitut sahridan, tu ar gadaicert pir juars. Pir juari, tsarmut kit lotsuebi, da ize piret amdin mi patara lotsua, mama ucheno ho elam undavicodet, cemu gargebo, mama ucheno slotsua undavicodet, kvela koveli, ovelma cristian ma undavicodet se slotsua. Oveli zilis inda, oveli gavizebis tanave tsarmodkvit, ai es lotsva mama ucheno, da ise gadit kuchashi sakmeze, an ise daicqat oveli akhali dghe, ai amisi tkma mindoda, sakmaod sashishi adamiania, rogorc tkveni metoke tskhovrebashi, minda gitkhrat qvelas qvaus tito orola metoke, marto tkven ki ar khart. Ყველას ყავს აი ასეთი მოშურნე, ასეთი ბოროტი, ასეთი თითქოს როგორი იცით, ერთდროს რომ ძალიან კარგ ურთიერთობაში იყო თქვენთან და ეხლა არის სიბოროტით სავსე. Რატომ? Იმიტომ რომ მან უბრალოდ ვერ დაძლია თავის თავში პატივმოყვარეობა და შურისძიების ტკბობაშია ეხლა გესმით. Პატივმოყვარეობა და შურისძიება მან ვერ დაძლია. Შეიძლება ითქვას თვითონ იმ პიროვნებას ღრნის აი ეს ბოღმა, ეს შურისძიება, ეს პატივმოყვარეობა. Magram, toxinebs, ho avtselebs, ho, ai am pikrebis sašualebit. Pikrebtan dakavshirebt ki shegaxsenebt, samqaroshi dauzereli kanoni arsebobs, razedats pikrobt ikvimqopebit, vizedats pikrobt mis irguli vart da am zalyan didi mishnoloba gandros chvens pikrebs. Tu chven toxiur pikrebs vaskhivebt, mashin chven am toxiuri pikrebit sheilba davuzianot mas tskhovreba da es bumerangis printsipit gvibrundeba isev chven. Gesmit, amitom, vusurvot kargi, qvelas da qvelapers. Vusurvot kargi, davlotsot, sikete vusurvot, siqvaruli vusurvot am adamianebs da daekhla, chemtan mimartebashi tu aris vinmi ai aseti, vinc migzavnis tsqelas, ginebas, imas, amas, kho, ai ar vusurvot, rom ukan daubrundes. Memas vusurep met siqvaruls, memas vusurep met suli simshvides da guli simshvides, rom iqos kargat, iqos bednieri da bednieri adamiani arasodes khvas, tsuts arusurats. Es ari aksioma, es aris aksioma. Iqos is adamiani bednieri. Nordam șuides misi suli, da toxinebit șezgteba, misi pikrebit gasuptaudeba. Aia se șelba gada varcinut cuen bevri adamiani, am șuris ziebiscan, patiumokvareo biscan, hvarzilisgan da bohmiscan, da șelba ganic urnon gidevat, gulis dava de biscan, simsim nori dava de biscan, mati, mat ojaheb și ikneba sim șuides sițgnare, medicinatle, medicicete, da medic armateba. Aia se mindo dat cuentuis medqua. Იცით რა არის, შეიძლება მეც ვიყო აი ამის ასეთ მდგომარეობაში, ამის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, ასეთი ადამიანების მსხვერპლი. Ამიტომ მე ყოველთვის ლოცულობ, მედიტაციებს ვატარებ და მე ვცდილობ, რომ ყოველთვის ვიყო აი ღვთის მადლის ზეგავლენის ქვეშ, ხო გესმით? ჩემი იმუნიტეტი, ჩემი ბიოველი იყოს აი ესეთი სკაფანდრი და მე ვიყო დაცული, გესმით? ნეგატიური ადამიანებისგან, ნეგატიური ახლობლებისგან, მათი წევლისგან და მათი მავნებლური ზეგავლენებისგან. Გისურვებთ თქვენც, რომ აი ასეთი სკაფანდრები შეიქმნათ, ბიოენერგეტიკული სკაფანდრები, რომელიც მიიღწევა
ჩვენი ლოცვებით, ჩვენი ტკბილი განწყობით, ჩვენი როგორ გითხრათ, ბედნიერი განწყობით, რასაც ვასხივებთ, აი ისეთი სიხშირეების იქნება ჩვენი ბიოველი. გესმით? მეტი სიყვარული, სიყვარული ეს არის მაღალსიხშირეებიანი ენერგია. Რაც უფრო მეტ სიყვარულს გამოვცემთ, ადამიანებო, მით უფრო მეტი იმუნიტეტი გვექნება ჩვენს, მით უფრო მეტად ვიქნებით დაცული gare შემოტევებისგან, gare ბოროტი და უარყოფითი ადამიანებისგან. Ჩვენს განვიკურნებით და დაცულები ვიქნებით და სხვებიც მშვიდად იქნებიან, ასე ვთქვათ, ჩვენ რასაც გამოვასხივებთ, ეს ყველაფერი სიყვარული არ მოდით, ასე ვთქვათ, სიყვარული არის გადამდები. Თქვენ რო სიყვარულს გამოამჟღავნებთ, ხო იმასაც მოუნდება, რომ თქვენნაირი იყოს, თქვენნაირი კარგი იყოს, რადომაც არა, სიყვარული არის გადამდები და ამიტომ დაეგადაედოთ სიყვარული იმ ჩვენს მორჩოვნე ადამიანებს, დაეგადაედოთ და რაც უფრო მეტად გავავრცელებთ ამ ჩვენს სიყვარულს, მით უფრო მეტი კეთილი ადამიანი იქნება ჩვენს ლამაზ პლანეტაზე, ჩვენს პლანეტა დედამიწაზე და ჩვენი პლანეტა დედამიწაც გადარჩება, ასე ვთქვათ, აი ამ ბოროტი, ამ ბოროტებისგან, რაც საერთოდ ხდება ყოველდღიურად და რაც გვესმის ხოლმე ყოველდღიურად. მოდით აღარ გავაგრძელებ ახლა ამაზე, იმიტომ რომ ამაზე საუბარი შეიძლება ძალიან დიდხანს, იმიტომ რომ ეს ყოველ ჩვენთაგან ის ტკივილია, რაც ყოველდღიურად ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ხო? მეტი სიყვარული, მეტი მშვიდობა განვავრცოთ, გავავრცელოთ და როგორც აი ვირუსი, აი ისე ვეცადოთ, რომ ყოველი ჩვენი სიტყვა იყოს სიყვარულის, რო იტყვიან აი გადამდები, როგორც ვირუსი, როგორც ვაქცინა, აი ისე. როგორ ბრძანდებით, ხომ კარგად ბრძანდებით, გისურვებთ ჯანმრთელობას, გისურვებთ ბედნიერებას, აი ასე უნდა ესაუბროთ თქვენ ადამიანებს, თუნდაც თქვენზე ნაწყენი ნახოთ ვინმე, თუნდაც თქვენზე გაბრაზებული ნახოთ ვინმე. უნდა შეიყვაროთ, უნდა გიყვარდეთ თქვენი მტერიც კი, რომ ისევ თქვენ თვითონ განიკურნოთ, რომ ისევ თქვენ თვითონ გასუფთავდეთ აი ამ რაღაც უარყოფითი ძალებისგან. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ძალიან როლებში შევიჭერი, მაბადიეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ტაროს ასეთი საინტერესო გაშლები. დღეს ჩვენ გავშალეთ სალვადორ დალის ტარო და ვისაუბრეთ ვისაც თქვენს მიმართ რაღაცა ცუდი განწყობა აქვს, ცუდი რაღაცა უდევს გულში, ტოქსიური რაღაც, ვინც თქვენ გიგზავნით ტოქსიურ ენერგიებს, აი ამ ადამიანებზე ვისაუბრეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად თავიდან ბოლომდე და ვინც საერთოდ მომყვებით მე ტაროს არხზე, ვინც იწერთ ტაროს არხს, გამოიწერეთ. ნუ იქნებით სტუმრის სტატუსით, იმიტომ რომ თქვენ არ გამოგრჩებათ ასეთ შემთხვევაში ჩემი ახალი ვიდეოებით და პირდაპირი ჩართვები, რომელიც ზოგჯერ იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი და იქვე ზარია, ისიც გააქტიურეთ, რომ თქვენ მოგივიდეთ ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს აი ესეთი შეტყობინებები და არც პირდაპირი ჩართვები არ გამოგრჩებათ. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირიგოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ტარო ჩვენ გვეხმარება და გვაფრთხილებს. და გაფრთხილება კი რას ნიშნავს? უფრო მეტად შეიარაღებული ვიქნებით, ხო? უფრო მეტად დაცულები ვიქნებით. როდის როგორ მოვიქცეთ, ვის მიმართ როგორ მოვიქცეთ და ასე შემდეგ. თქვენ გეცოდინებათ ეს ინფორმაცია და იქნებით უფრო მეტად დაცულები. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.